გადაცემა 17-17 გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-113. დავბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩემი სტუმარი გახლავთ გიორგი ღიბრაძე. ბატონო გიორგი, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ თემები მართლა ამოუწურავია, ვინაიდან მაყურებელი მსმენელი ძალიან დაინტერესებულია და ბევრი ინფორმაცია ესაჭიროება მათ. დავიწყეთ და შემდეგ სარეკლამო ჭრა იყო ჯარიმებთან დაკავშირებით. რა სახის ჯარიმები იქნება და იგივე ტურისტები დაჯარიმდებიან თუ არა, ჩვენც რა გველოდება, ვისაც ამ შემთხვევაში მწვანე პასპორტი არ ექნება. ჯარიმების მხრივ, ანუ რაოდენობა, რომელსაც ფიზიკური ან იურიდიული პირი ხდის უცვლელი დარჩა, ფიზიკური პირის შემთხვევაში ეს არის 2000 ლარით განსაზღვრული, იურიდიული პირის შემთხვევაში ეს არის 10000 ლარი. თუმცა ამ ჯარიმებს ხდის ის დაწესებულება, რომელსაც ვალდებულება გაუჩნდება, რომ მხოლოდ და მხოლოდ წვანე პასპორტით შეუშვას მომხმარებელი. შესაბამისად, მომხმარებელი, რომელიც წვანე პასპორტის გარეშე არ უნდა მოხვდეს, მაგრამ თუ მოხვდა ობიექტზე, ის ამ შემთხვევაში არ ჯარიმდება. პასუხისმგებლობა თავიდან ბოლომდე არის იმ დაწესებულებაზე, რომელიც თავისი იურიდიული ფორმიდან შეიძლება ფიზიკურ პირს ეკუთვნოდეს ან კომპანიას. კიდევ ერთხელ, ფიზიკური პირის შემთხვევაში ეს არის 2000 ლარი, იურიდიული პირის შემთხვევაში ეს არის 10000 ლარი და მთლიანად ჯარიმა ეკისრება იმ დაწესებულებას, სადაც უნდა შევიდეთ მხოლოდ წვანე პასპორტით და არ გააკონტროლებს ამ ჩვენი წვანე სტატუსის ქონა არ ქონას. თქვენ ბძანეთ, რომ სუპერმარკეტებში, სადაც კვების ობიექტებია, იქ წვანე პასპორტს არ მოითხოვენ, მაგრამ რომ დავკონკრეტდეთ, მეტრო, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ბაზარი, აქ აღნიშნულ ეტაპზე თქვენს მიერ დასახელებულ ობიექტებზე მწვანე პასპორტი მოთხოვნილი არ იქნება. ხო, მაგრამ საშიშროება მაინც არსებობს, ხო? საშიშროება ცხადი არსებობს, ოღონდ თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ეს არის ასე ვთქვათ აუცილებელი რამ, რასაც ყოველივე ჩვენთანგან სჭირდება. ეს არის გადაადგილება, ეს არის საკვები პროდუქტი და მნიშვნელოვანი პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ყიდულობთ ვაჭრობის ობიექტებში. შესაბამისად, აღნიშნულ რეგულაციის შემოღებასთან დაკავშირებით თავი იქნა შეკავებული და ამ ეტაპზე საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ისევე როგორც ესე საცალო ვაჭრობის ობიექტები, ამ ნუსხაში არ შევიდა. სხვათაშორის ერთი რაღაც უნდა მოგიყვეთ, გეტყვით, არ ვიცი ახლა ეს თქვენ გეხება თუ არ გეხებათ, როცა იყო აი ეს საშიში პერიოდი, რომ ადამიანებს ეშინოდათ, ყველა სუპერმარკეტში იყო ხელთათმანები, ერთჯერადი ხელთათმანები და მე ეს გაქრა და ვაკვირდები ხოლმე, რომ აი მომხმარებელი შედის, ხელს კიდებს, დებს, მერე იმას სხვა, აი ამ კუთხით არ შეიძლება რომ გამკაცრდეს სუპერმარკეტები და თუნდაც აი ეს სასურსათო მაღაზიები. რა თქმა უნდა, ის სამსახურები, რომლებიც არსებული რეგულაციების კონტროლზე არიან პასუხისმგებელი, ისინი ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობენ და ძალიან ბევრი არის ხოლმე გამოვლენა, დარღვევის და შესაბამისი რეაგირების მოხდენა. თუმცა თქვენ რომ აღნიშნეთ პირველი პერიოდი, როდესაც ვირუსი შემოვიდა და ინფორმაცია ვირუსის შესახებ პრაქტიკულად არ იყო, ძალიან ბევრი ადამიანი და მთლიანად საზოგადოება შიშის თვალით უყურებდა ამ ყველაფერს და გამძაფრებული იყო, ასე ვთქვათ, გრძნობები ამ ჰიგიენის დაცვის აუცილებლობასთან დაკავშირებით. თუმცა გარკვეულ წილად, მართლაც ვზანებთ, ეს ცოტა ასე ვთქვათ მოეშვა, მოდუნდა საზოგადოება, რაც
გარკვეულწილად ხელს უწყობს ამ ვირუსის ვერ ჩაქრობას, მოდი ასე დავარქვათ, ვერ დავედით ვერანაირად ჯერჯერობით ისეთ მაჩვენებელზე, რომ საფრთხის ქვეშ არ დგებოდეს იგივე ჰოსპიტალური სექტორის გადავსება, იგივე გარდაცვლილთა რაოდენობა რო დაიწიოს. შესაბამისად, ამ ყველაფრის შესრულება არა მხოლოდ ვთქვათ ობიექტზე შესვლისას, იმ ობიექტის მეპატრონის კონტროლის და პასუხისგებლობის სფეროა, არამედ თითეული ჩვენთაგანიც და მაქსიმალურად მობილიზებული უნდა ვიყოთ ყველა, მთლიანად საზოგადოება, იმისთვის, რომ ერთობლივი ძალისხმევით დავძლიოთ ეს პანდემია, რომელიც ქვეყანაში და მსოფლიოში ჯერჯერობით საკმაოდ დიდად არის გავრცელებული. ბატონ გიორგი, ეხლა საერთოდ არ ეხება აი ამ თქვენს მუშაობას, ერთი რამე მინდა კითხოთ და თან უბრალოდ მოქალაქე როგორ პასუხს გამცემთ, ჩემს მაგალითზე და ძალიან ბევრი ადამიანის მაგალითზე, ისეთი სამსახური მაქვს, ბევრ ადამიანთან მიხდება მუშაობა. არიან ადამიანები, მათ შორის მეც ვიყავი ესეთი, მოდი დავარქვათ ჰისტერიკა, ვარ მარტო სახლში, არსად არ მიმდივარ, გავივლი, დავისხავ ხელზე სპირტს, გამოვივლი მთელი დღის განმავლობაში. იმ რატო გეუბნებით ამას ყველაფერს? იმდენად ეჩვევი ამ რაღაცას, რომ უკვე უნებლიე ის გიჩდება, შეხედი მოკიდე ხელი, არა, აი ეს ხედავთ და ამას ყველაფერს ვიკეთებთ. ორი პირბადე იყო ერთი პერიოდი, აი გავრცელდა ხმა, რომ ორი პირბადე ეკეთა, სულ სპირტს ისხავდა ხელზე და ზუსტად იმათ ემართებოდათ. აი მაგალითად იყო ჩვენთან ესეთი შემთხვევები, ორი შემთხვევა იყო, ყველაზე დაცულები ვინც იყვნენ, ჰაერი აი თავის მაგიდასთან სპირტავდა ხოლმე. რა არის ეს? როგორ ფიქრობთ? ხოდიათ შემთხვევა ესეთი, ისპირტებით ხოლმე? ძალიან ბევრი ჩვენთაგანი საწყის ეტაპზე განსაკუთრებით, როგორც ეღანაც აღნიშნეთ, მივეჩვიეთ ამ მუდმივად ხელების დასპირტვას, პირბადის გამოცვლას, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და უნდა გამოცვალოთ ხოლმე ცხადია ეს პირბადე, იმიტომ რომ იმას თავისი, ასე ვთქვათ, გამოყენების წესი და პერიოდი აქვს. თუმცა ყოფილა შემთხვევები, როდესაც ადამიანი ამ ყველაფერს იცავდა და მისთვის გაუგებარ გარემოში მაინც ვირუსი დამართნია. აქ ალბათ დაცულობის კუთხით დაახლოებით ერთნაირად ვართ, თუმცა ის ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდ ყურადღებას ამახვილებენ ამ პროცედურებზე და მათ როცა დაემართებათ ხოლმე ეს ვირუსი, უფრო ისე აღიქმება ალბათ, სწორე. არ ვიცი, არ გონია რამე განსხვავებულად ვიყოთ, თუმცა აუცილებლად უნდა დავიცვათ ის მინიმალური მოთხოვნები, რაც არის, პირბადე უნდა გვეკეთოს მუდმივად, ჰიგიენის წესები უნდა დავიცვათ აუცილებლად, ეს ისედაც უნდა დავიცვათ ყოველდღიურ ცხოვრებაში და სოციალური დისტანცია მაქსიმალურად უნდა დავიცვათ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ პირველ რიგში ჩვენ გარშემო ყოფები დავიცვათ და მე უკვე საკუთარი თავი და ძალიან საზოგადოება. ძალიან ხშირია ხოლმე, აი ჩემ მაგალითზე მოვყევი თქვენ სანამ შემოვრძანდებოდით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე ვერ ვიაზრებდი აი ამ საშიშროებას, ყველაფერზე მიწევნით ვიცავ ეხლაც და ვცდილობ, კიდე გეუბნებით, იმდენად პასუხისმგებლობა მაქვს ჩემი გვერდში მდგომის და ასე შემდეგ, რომ აი კი მართლა გულწრფელად მინდა გითხრათ, თქვენი მოწვევა განაპირობა აი ის იმ სლოგანებმა, რომელი სლოგანები ძალიან ხშირად გვესმის, რომ ავიცრათ ერთმანეთისგან და ასე შემდეგ ვაქცინა გვიცავს და ძალიან ბევრი ესეთი სლოგანი, რომელიც მიმართულია იმისთვის, რომ ადამიანები გადარჩნენ. აუცილებლად მინდა კითხოთ გამგზავრებასთან დაკავშირებით. აი რა წესები უნდა დავიცვათ და რა არის საჭირო ამისთვის? ესეც აქტუალური თემაა ძალიან ბოლო პერიოდში, ვინაიდან სულ რაღაც რამდენიმე დღე არა საქართველო მიუერთდა ევროკავშირის ერთიან სისტემას COVID
ციფრული სერტიფიკატების გამმეურდები და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს არის 59 ქვეყანა ჯამში, 27 ქვეყანა ევროკავშირის პლუს 22 ქვეყანა, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყანა არ არის, და ამ ქვეყანაში უკვე ჩვენი საბუთი ვაქცინაციის საბუთი, PCR ცნობა, PCR ტესტის შესახებ და გადატანის შესახებ სტატუსი ვალიდურია ამ 59 ქვეყანაში. აქ მნიშვნელოვანია, როგორ მოვიპოვოთ, ასე ვთქვა, საბუთი. შესაბამისი ორი გზა არსებობს ამისთვის. ეს არის ციფრული გზა, ასე ვთქვა, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენს ჭკვიან მოწყობილობებში, ეგრეთ წოდებულ სმარტფონებში გადმოუწეროთ შესაბამისი აპლიკაცია, გავიაროთ მარტივი რეგისტრაცია და მონაცემთა ბაზა ჩვენი პირადი მონაცემებიდან გამომდინარე მოგცემს იმ სტატუსს, რომელიც ჩვენ გვაქვს. მოგცემს ინფორმაციას ვაქცინაციის შესახებ, მოგცემს ინფორმაციას ტესტირების შესახებ, ეს სერტიფიკატები შეგვიძლია გადმოუწეროთ, შევინახოთ სხვადასხვა ელექტრომატარებელზე, ამოუბეჭდოთ და მოკლედ ძალიან ფართე ფუნქციონალი გააჩნია თვითონ ამ ელექტრონულ აპლიკაციაზე დაფუძნებულ COVID სერტიფიკატს. კიდე ერთი პლუსი არის ის, რომ ის მუდმივად განახლდება, ანუ კიდევ დამატებითი დოზის გაკეთების, ეგრეთ წოდებულ ბუსტერ დოზის შემთხვევაში ის ავტომატურად განახლდება. თუ დაგვჭირდა და გავიკეთეთ დამატებით ტესტი, ეს ინფორმაციაც ავტომატურად აისახება აპლიკაციაში. თუ რაიმე მიზეზით ადამიანს არ აქვს შესაძლებლობა და ვერ იყენებს ციფრულ ტექნოლოგიებს, მას აქვს საშუალება მივიდეს იუსტიციის სახლში და ეგრეთ წოდებული დაბეჭდილი COVID ბარათი აიღოს, რომელზედაც აბსოლუტურად იგივე ინფორმაცია არის დატანილი. ამ საბუთების მეშვეობით ადამიანს შეუძლია ამ 59 ქვეყანაში თამამად იმოგზაუროს იმის შიშის გარეშე, რომ მის მიერ წარდგენილი ცნობა ვინმეს მიერ არ იქნება აღიარებული როგორც ნამდვილი ცნობა. აქ რამოდენიმე ნიუანსია. პირველი, ყველა ქვეყანას გააჩნია სხვადასხვა პროტოკოლი და სხვადასხვა პოლიტიკა სხვადასხვა მწარმოებლის ვაქცინის მიმართ. შესაბამისად, სანამ გავემგზავრებით რომელიმე ქვეყანაში, უმჯობესია საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდის მეშვეობით გადავამოწმოთ ის პოლიტიკა, რომელსაც იყენებს ესა თუ ის ქვეყანა, იმისთვის რომ გარანტირებულად ყოველგვარი შეფერხების გარეშე შევძლოთ იმ ქვეყანაში მოხვედრა, სადაც მივემგზავრებით, და გარკვეული პროცედურები ჯერ კიდევ მიმდინარეობს, იმიტომ რომ სისტემა მუშაობს შემდეგნაირად. ევროკავშირმა ერთიანი თანხმობა განაცხადა, ცხადია, ამ ჩვენ საქართველოს დაერთებასთან დაკავშირებით, თუმცა არის გარკვეული ქვეყნები, რომლებიც ცალკე გადიან, ასე ვთქვათ, რატიფიცირების პროცედურებს თავიანთ ქვეყანაში და თავიანთი საკანონმდებლო ორგანოების მიხედვით, მეშვეობით უკვე, ასე ვთქვათ, ადასტურებენ ამ გადაწყვეტილებას შიგნით. ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ, სად მივემგზავრებით, ვიცოდეთ, რა პოლიტიკა აქვს ამ ქვეყანას საქართველოდან მიმავალი მგზავრების მიმართ და იქნებით უკვე, ასე ვთქვათ, დაზღვეულები ყოველგვარი შესაძლო გართულებისგან. ბატონ გიორგი, როცა მე ამ გადაცემის გაკეთება დავიწყე, მე დაუკავშირდი თქვენ შტაბს და სანამ თქვენს კოორდინატებს გავიგებდი, მანამ ბევრი ვესაუბრე თქვენს თანამშრომლებს და ძალიან კარგია, რომ თქვენი სამსახური ესე ოპერატიულად მუშაობს და ხშირად არის ხოლმე, რომ მასმედიას, რადიოს, ტელევიზიას აინტერესებს ინფორმაცია და მოუცხლელები არიან ხოლმე. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ ასეთი მუშაობისთვის, იმ ინფორმაციისთვის, რაც ჩვენს რადიო მსმენელს და Facebook გვერდის მაყურებელს მივაწოდეთ. თუ დამთანხმდებით, ეხლა ვისარგებლობ შემთხვევა აი ამ შემთხვევით და მინდა პირობა ჩამოგართვათ, რომ მოგიწვიოთ ხოლმე და პერიოდულად მივაწოდოთ მოსახლეობას ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან დათრგუნულები არიან, ბევრი ინფორმაცია არ მიეწოდებათ და მე ვიქნები ბედნიერი, თუ ჩემი ეთერიდან გაიგებენ ყველაფერს,
რაც რასაც თქვენი სამსახური აკეთებს. საერთოდ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამ საკითხზე, არასოდეს არ ეკითხებიან როგორ ახართ. არ არის დაგვიანებული, მინდა გითხოთ როგორ ახართ და თქვენ გადაიტანეთ თუ არა კოვიდი. თქვენი მდგომარეობა მითხარით. მე კოვიდი არ გადამიტანია, ვარ ცხადია აცრილი. ისევე როგორც ყველა ჩვენი თანამშრომელი, როგორც штаბში, ასევე აპარატში, მე წარმოვადგენ ასევე უსაფრთხოების საბჭოს აპარატს, სადაც ერთ-ერთ დეპარტამენტს ხელმძღვანელობ პარალელურად ამ штаბის ხელმძღვანელობისგან. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღე-დაღამე ჩართული ამ პროცესში, ცხადია დაიწყებ ექიმებიდან, მაგრამ ექიმების გარდა კიდევ უამრავი ადამიანია, რომელიც ესე 24 საათიან რეჟიმში ცდილობს დაეხმაროს მოსახლეობას, არის უამრავი ცხელი ხაზი, არის ოპერატორები, რომლებიც რეკავენ უშუალოდ ინფიცირებულებთან. თქვენ რო ნახოთ ის ემოციები, რომელიც მათ აქვთ ხოლმე, როდესაც ადამიანს ესაუბრებიან და იქედან ხადი ადამიანს უჭირს, ხო, ინფიცირებულია, დახმარება სჭირდება. და ძალიან ხშირ შემთხვევაში 99% შემთხვევებისა თუ ამათ შესაძლებლობა აძლევთ ოპერატორებს, მიყვებიან ბოლომდე, სანამ ეს ადამიანი არ მიიღებს იმ დახმარებას, რომელიც მას სჭირდება. კოლოსალური შრომა არის ამაში ჩადებული. კოვიდთან ბრძოლა დამერწმუნეთ არ დაწყებულა გუშინ და დღეს. სახელმწიფომ კოვიდზე მუშაობა დაიწყო 2018 წლის დეკემბერში, როდესაც ქვეყანამ დაიწყო პირველ რიგში გაანალიზება იმ სიტუაციის, რომელიც პოტენციურად შეიძლება დამდგარიყო ქვეყანაში, შემდგომ იყო გარკვეული შემზღუდველი ღონისძიებები. ამაში ძალიან ბევრი ადამიანის შრომა არის ჩადებული და მინდა მათ დიდი მადლობა უთხრა და არა გუშავს, ბუძლეთ. უღრმესი მადლობა მინდა და ჩემს მსმენელს და მაყურებელს კიდევ შევახსენებ, რომ ჩემი სტუმარი გახლავთ გიორგი ღიბრაძე და დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო, მე დღეს გემშვიდობებით და მომავალ პარასკევს. ისევ გაგრძელდება ჭრელი პარასკევი, ისევ გაგრძელდება ადამიანებთან შეხვედრა. მიყვარხართ, დროებით გემშვიდობებით. ჭრელი პარასკევი.